ახლა კი პირდაპირ ეთერში გვიერთება ლევან ჭოტორლიშვილი. მოგესალმებით ბატონ ლევან, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენ გვერთვებით ახლა პირდაპირ ეთერში პოლონეთიდან. თუ გაქვთ შესაძლებლობა რომ მიადევნოთ თვალი თბილისში განვითარებულ მოვლენებს და როგორი იქნება თქვენი შეფასება? მადლობთ, მოგესალმებით. ყველაზე მასაკრული ყურადღებას ძირითადად სოციალური ქსელებით. და ესეთ შტაბეჭდილება მაქვს, რომ რაღაცნაირად ჩვენ დაშორებული ვართ რეალობას, იმყოფებით ამ ჭარბი რეალობის მდგომარეობაში. და საჭიროა უფრო რაციონალური აზროვნება, უნდა დაუბრუნდეთ ფაქტებს, უნდა დაუბრუნდეთ რეალობას და აღიქვათ მოვლენები ისეთი, როგორიც არის. მე ვთვლი, რომ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ორი მოვლენა, რომელიც პრინციპში ერთმანეთს არ უკავშირდება და დროში არის აცდენილი, კერძოდ კანონის მიღება და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება, ხელოვნურად ცდილობენ ეს ორი მოვლენა ერთმანეთს დაუკავშირონ. აი, წელს ხდება მეოთხედი საუკუნე, რაც თურქეთი გახდა, რაც თურქეთს მიიღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ჩვენ მივიღეთ წელს. ჩვენ ამ რიგში დგავართ თურქეთის შემდეგ. ამის თქმით, რის თქმა მინდა, რომ ეს საკმაოდ შორეული პერსპექტივაა საქართველოსთვის. თუმცა, ბატონ ლევან, ოპოზიციონერი ლიდერები წარმოადგენენ სიტუაციას ისე, რომ ამ ერთი კონკრეტული კანონით კარი ჩაიკეტება. ანუ ადამიანებს უხატავენ სიტუაციას, როგორ ჩარჩან, თქვენ ალბათ გახსოვთ, ხო, რომ ჩვენ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს. ეს იყო პირდაპირი განაცხადი. ახლა წელს ამბობენ, რომ არ გაიხსნება მოლაპარაკებები. არა თუ მოლაპარაკებები არ გაიხსნებაო, როგორც ეს ადამიანები ამბობენ, შესაძლოა კანდიდატის სტატუსის დავკარგოთ. მოკლედ, აპოკალიფსის დახატვა მიმდინარეობს ახლა ამ დღეების განმავლობაში განსაკუთრებით და ადამიანებს არწმუნებენ, რომ საქართველოს პერსპექტივა ჩაიკეტა. ჩვენ უნდა აუხსნათ ადამიანებს, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა, რაც ჩვენ ყველას გვინდა ძალიან, საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდეს, ეს არის საკმაოდ შორეული პერსპექტივა. და ამ ევროკავშირი არღებულობს თავის შემადგენლობაში ქვეყნებს, რომელთანაც მას საერთო საზღვარი არ გააჩნია. და ამისთვის ელემენტარულად საჭიროა, რომ რომელიმე ჩვენი მეზობელი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი. წინადელ შემთხვევაში ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის. თავად გამჭვირვალობის საკითხზე რას ფიქრობთ? რამდენად დამაჯერებელია ხელისუფლების არგუმენტები და ხედავთ თუ არა აუცილებლობას, რომ მართლაც დეკლარირება მოახდინონ თავიანთ ფინანსური შემოსავლების არასამთავრობო ორგანიზაციები? მე ვთვლი, რომ აუცილებელია და კეთილინება, ესე იგი არასამთავრობო სექტორს რომ კონდეს კეთილინება. მე მათ ადგილზე და ესე გავაკეთებდი ნებაყოფლობით ამ ფინანსური ანგარიშგების დეკლარირებას. თვითონ მათი ინიციატივა უნდა ყოფილიყო ეს პრინციპში, რომ ხალხისთვის მათი პოზიცია უფრო გასაგები გამხდარიყო. მე მის თქმა მინდა, რომ დღეს რაც არის დღევანდელი გამოწვევა, ჩვენ უნდა ვიფიქროთ უშუალოდ აი დღევანდელ გამოწვევებზე. დღევანდელი გამოწვევა არის ქვეყანაში სიმშვიდის შენარჩუნება და სუვერენიტეტის შენარჩუნება, იმიტომ რომ მოთხოვნა, რომ დღეს ჩვენ ჩავაბაროთ სუვერენიტეტი ქვეყნის იმისთვის, რომ ოდესღაც მიგვიღებენ ევროკავშირში, მე ეს არ მგონია დამაჯერებლად, იმიტომ რომ ევროკავშირში ღებულობენ მხოლოდ სუვერენულ ქვეყნებს. და ჩვენ თუ სუვერენიტეტს დავკარგავთ დღეს, ჩვენ დავკარგავთ უსაფრთხოებას, იმიტომ რომ დღეს სუვერენიტეტი ნიშნავს უსაფრთხოებას. ერთ-ერთი მთავარი გარანტი ჩვენი უსაფრთხოების არის ჩვენი სუვერენი. ბატონ ლევან, ჩვენი მაყურებელი პარალელურად ხედავს ახლა რა მოვლენები ვითარდება მთავრობის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე. დაძაბულობაა, სხვადასხვა საგნებს ისვრიან, სხვადასხვა ნივთებს, პოლიციასთან დაპირისპირების მცდელობაც იყო. როგორც ვიგებთ ჩვენი ჟურნალისტისგან, მის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ერთ-ერთ ავტომობილს აზიანებენ. პრინციპში ეს სცენარია, რომელიც შარშად უკვე იხილა საზოგადოებამ მანქანების დაწვეთ. იმედია, რომ პოლიტიკურ ლიდერებს ეყოფათ გონიერება და სიტუაცია ასე არ დაიძაბება. ჩვენ ვაგრძელებთ სტუმართან საუბარს. ლევან ჭოტორლიშვილი, პროფესორი, პოლონეთიდან გვერდება. ბატონ ლევან, როგორ წარმოგიდგენიათ ზოგადად პროცესების განვითარება? რა სცენარ შეიძლება ველოდეთ ჩვენ საბუნჯებში, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ მალე რამდენიმე თვეში წინ არის არჩევნები? მე მაინც იმედი მაქვს, რომ მშვიდობიანი გზით განვითარდება ჩვენთან მოვლენები და ჩვენ საზოგადოებას და ახალგაზრდობას ეყოფა
გონიერება იმისთვის, რომ ესე იგი არ გადაალახოს ის რუბიკონი, რის შემდეგაც იწყება უკვე არეულობა და დესტრუქცია ქვეყანაში. იმიტომ მე მთავრობის წარმომადგენელი ვარ, ესე იგი რომლის ახალგაზრდობაც დაეთხოს სწორედ ამ არეულობას. მაშინაც ასე გვესმოდა ჩვენ დამსახურებით ხელისუფლების კრიტიკა, მათ შორის დასავლეთიდან, რომ ესე იგი დინების საწინააღმდეგო მოძრაობა და ასე შემდეგ. ბატონ ლევან, უნდა გადაგაწყვეტინოთ ბოდიშით, ეხა მაყურებელი თვალყურს ადევნებს კადრებს, თუ რა ხდება მთავრობის ადმინისტრაციის წინ ინგოროყვას ქუჩაზე, ერთ-ერთი მანქანა, რომელიც მოძრაობდა ამ ქუჩაზე და სავარაუდოდ იყო სახელმწიფო უწყების აქციის მონაწილეებმა საგნები ესროლეს და აიძულეს უკან დახევა. მოკლედ ახლა ეს ვითარებაა მთავრობის ადმინისტრაციასთან, განსაკუთრებით როგორც გუშინ, ისე დღესაც არიან ჯგუფები, ცალკეული აგრესიული ჯგუფები, რომლებიც ბლაკ საგნებს ისვრიან, როგორც გუში ხდებოდა სპეცრაზმის მისამართით. ახლა მანქანა როდესაც დაინახეს, ანალოგიური ქმედებებით შეეცადნენ, ანალოგიურად მოქმედებდნენ. მოკლედ ხო, ისმის შეძახილები, ისმის ლოზუნგები, ახალგაზრდების ისეთი აქტიური ჯგუფი მოძრაობს ადგილზე და ჩვენც თვალს ვადევნებთ, ნუ ხედავდით როგორ ისროდნენ სხვადასხვა აგნებს და ჯერჯერობით ერთი მანქანა ყოველთვის გაეცალა იქაურობას. რა შეეხება მოთხოვნებს, ანუ აქამდე მოთხოვნა იყო, რომ პრემიერთან შეხვედრას ითხოვდნენ ეს ოპოზიციონერ ლიდერები, გვარამიამ ახლა დაანონსა, რომ მოთხოვნა შეიცვალა და გახდა არარუს უმთავრობას. ნუ მოკლედ როგორც მოსალოდნელი იყო, როდესაც უკვე ღიად ეს პოლიტიკოსები ჩნდებიან სცენაზე და გამოდიან კულისებიდან, ცხადია, რომ მოთხოვნა ხდება, რომ გადადგეს მთავრობა, ჩატარდეს რიგ გარეშე არჩევნები და ასე შემდეგ. ამჯერადაც გვარამიამ გაახმოვანა, რომ არ ამ მთავრობას. ბატონ ლევან, სანამ დაგემშვიდობებით, გვინდა კიდევ ერთ საკითხზე გთხოვოთ შეფასება. თქვენ რით ახსნით ევროპელი პოლიტიკოსების კრიტიკას იმ ფონზე, რომ ამ საკითხზე, ანუ უცხო ქვეყნიდან შემოსული ფინანსების რეგულირებაზე თავად მუშაობენ, ზოგ ქვეყანაში უკვე არსებობს ეს კანონმდებლობა, ზოგან განიხილება, მაგრამ საქართველოსთვის არ მიაჩნიათ მიზანშეწონილად? Ну, албат, димиторо тлиан, ро საქართველოს ჯერ არ არის იმ დონეზე, რომ ესე იგი კონდეს სრული სუვერენიტეტი, როგორც ევროპის ქვეყანას აქვს ასეთი სუვერენიტეტი, და ვიყურებ როგორც პატარა ბავშვს, რომელიც ესე იგი რომ მიუშვენებაზე არ აქვს ეს გამოცდილება და უნარი იმისა, რომ თვითონ გაიკვლიოს გზა. მე ასე მგონია, რაღაც პატერნალისტური ესეთი პროტექციული დამოკიდებულება, ეს ერთი. მეორე, დიდი ხნის განმავლობაში ისინი აფინანსებდნენ არასამთავრობო სექტორს და ეთყობა გარკვეულ იმედებს ამყარებენ ამ სექტორზე, რომ ისინი იქნებიან მათი დასაყრდენი, თავდაცვა, პოლიტიკური დასაყრდენი. მე არ მგონია, რომ ეს პოლიტიკა მათი მხრიდან სწორი იყოს. ფაქტია, რომ ყველა უშვებს შეცდომებს, მათ შორის ევრობიუროკრატიაც უშვებს ხშირად შეცდომებს, და მათი მთავარი შეცდომა ის, რომ ძალიან სქემატურად და შორიდან უყურებენ საქართველოს და რეალურად არ იცნობენ კარგად ადგილობრივ სპეციფიკას. გასაგებია. დიდი მადლობა პროფესორი ლევან ჭოტორიშვილი გვერდფებოდა პირდაპირ ეთერში, მას ჩვენ მშვიდობებით.